სპეციალიზაციისათვის და ოლიმპიური სახეობების რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. კულტურის ცენტრია დაირინა ეს ხო როგორ არის? როგორ ქვია? კულტურის ცენტრი. ქუთაისის კულტურის ცენტრი თუ როგორ? მიქნებენ თავს კაცო რა ქვია? არა. მოიცა სახეს დავალაგებ. 3 მილიონი და ხე ზღვაზე აწურა ამ თავიდან იტანში. მე ვეცურები იქინე და იქნება მუხლაზე მომხდარობა. აა ფილოლოგიაზე? კამერა მიჭყეტინებს თვალებში. მოკლე ისტორია. წლიურად ქალაქის. ყოველწლიურად, ყოველწლიურად. всё? ვაიმე. ჯანელიძე ნოდარი. არა მეუღლის ვშუქებოდი ციური. მაბადი. ციური. ჰე, ვიწყებთ. ერთი წუთი გავისწორებ. მოვიძიეთ რაღაცეები და მოვიტანეთ ოჯახში საკვები და პირველად ვეწერები ცხოვრებაში. განხორციელებულა სამოქმედო, კაი, მერე მოჭერ. აბა დავსერიოზულდეთ. ჯიტა! გილოცავთ დღევანდელ დღეს. ყველა მოსულ მაყურებელს, რავი, არა, არ რა სიტყვით? სევს რეკორდი რო ჩავწერო მე. მოგესალმებით, მე ვარ ქრისტინე და ბავშვობიდან მინდოდა ჟურნალისტური გამოცდილებაც მქონდა. კი, კი. აბა. თქვენ გიყურებთ თუ მიკროფონს? როგორ წარსულ? მოხდა ამ ჯერ არ მოხდა რა, მაგრამ მაინც მოხდა უნდა ვთქვა. მე ვარ ნინო გრიგალაშვილი, ვსწავლობ ოფისის მენეჯერზე, პირველი კურსელი ვარ და ვარ პირველი კურსელი. ჩემი მოლოდინებაა, რომ წარმატებული ცხოვრება მქონდეს და დიდი იმედები აქვს დედაჩემ ჩემზე და ეს იმედები გავუმართლო. კარგი. ხონის ახალგაზრდა ტექნიკოსთა შემოქმედებითი არა. ვუიმე რას ძველად ქვიოდა. პედაგოგების ნამუშევრები ესენი წარმოდგენილი ჩვენი და ის ხედავთ როგორი თითოეული აი მე ვერ ეგ რა იყო? დედა რა იყო ეგი ა? ვერ მივხვდი გოგო ვერა. რა არის? შენ კავთარაზე ჭღუს, ვერ გადაერე მასე. ისევე გამოვყოფდით ვაიმე რა ვიცი, მიმდენია. მომჭერე! კაი. ახლა რაც ვკითხებთ და იმაზე რამეს პასუხობ. ანუ დავიწყო? ანუ მე ვინ ვარ, ამით ვიწყებ თუ ვერ გავ? აა ხო. დავანთეთ ოლიმპიური ცეცხლი და უკვე გათავართ ალბათ მთელი ქვეყანა კი, დაძიე მაგ ცოტა ძირს, მაგრამ მოგპიჩავ. ხო, შმოტები არიან. ბატარეი არ ჩაუდია შიგნით და ა? რას ქვია, უკან დავექიე. ნუ დღეს ქალაქ ქუთაისის ოპერის თეატრში ხდება, თუ მოხდა უკვე? მოხდა? ხო. პარლამენტარი ოთარ უკაცრავად ჯანდაბა გვილავა შენ? ოთარი არ ქვია, ომარი ქვია, ომარი. ხო, ესე იგი, რატომ მინდა, ესე იგი, იმიტომ რომ უფრო მეტად რო განვითარდე ცხოვრებისეულად რო მომემეტოს ეს გამოცდილებები და აქტივობა მიყვარს, რა თქმა უნდა, ამის გამო. რატომ მიყურებთ მას? დღეის ბავშვთა იმ ხო, დღეის ბავშვთა იმის ბავშვთა დღეს ბავშვთა უფლებების დაცვის დღეს ვიწყოთ? მე მთლად გავერკვე ამ რაღაც ვერც მე ჯერ. ხო ჩავეთვალა.. ერთი წუთი გამოვარდა. ვარ პროფესორ კონსულტანტი. მე ჩიტის უფლებებითა ვარ აქ. მოგესალმებით, პირველ რიგში მე 2015 წლიდან ვარ უკვე ქუთაისის მერიის ახალგაზრდული სამსახურის. განვითარების სააგენტოს პროექტის მმართველობა განვითარებისათვის საგრანტო პროგრამის პარაგლებში მომცადა. აუ. ჯამ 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 ჯამ. არ გაწყვიტო. აუ. ამაზე ნეტა და მეძინა? რო ვკითხულობდი იმ ბოშმა რომ მაჩვენა? დედა, დედიკო, დედა. არ გაგეცინოთ კაცო. სადაც ვერ.